თუ გახსოვთ, პირველად როდის განათავსეთ განცხადება სერვისებზე? თუ არ ვცდები, 2015 წელი იყო. ჩემ მეგობარი ამ სფეროში იყო, სერვისებს ჯიზე ქონდა რეკლამა. ხო და მაგან შემომთავაზა, რომ მოდი, აბა ცადე. ესეთი რაღაცა, იქნებ გამოგივიდეს. მეც ეგრევე იმ დღესვე დაურეკა თვითონ ჩემ მეგობარმა, თვითონვე დაურეკა, ესე დავრეგისტრდით და იმ დღიდან ჩემი წინსვლა დაიწყო, მოკლედ, ესე რომ ვთქვათ. ვერასდროს ვერ ვიტყვი, რომ რაღაც პრობლემა მქონდა. რამოდენიმეჯერ იყო ესეთი შემთხვევა ჩემ მომხმარებელმა, უბრალოდ ტელეფონი დაკარგა თუ ნომერი წაიშალა, არ ვიცი და დიდი წვალებისა და დიდი შრომის მერე გაახსენდა, რომ თავიდან სერვისებზე მიპოვა, სერვისებით მოემსახურე მაგ კომპანიით და ისევ სერვისებზე შევიდა და ჩემი მანქანა რო იცნო, ერთადერთი მანქანა ჩემი შავი ფერის, რომელიც მთელს სერვისებზე 100 მანქანაში გამოირჩევა, არა მარტო სილამაზით, არამედ ხარისხიანობითაც და ყველა თითქმის მაგით პოულობს რა, რომ იციან რომ შავი მანქანა მყავს და მეტი არავის არ ყავს. სერვისები G. ყველა მომსახურება ერთ სივრცეში.